როგორც ჟურნალისტი ვარ და მე მაინტერესებს აი რასთან დაკავშირებით. არა, სიტეთრე ჩამოაყალიბ საერთოდ. რასთან დაკავშირებით იყო დღევანდელი შეხვედრა? მე აქ ვარ, იმიტომ რომ ვნახო მუზეუმი როგორ კი ბატონო, აი ეწოლა. მე მგონი გაგეცით პასუხი ხო? ხო აგერ იტოვებთ, აბა ნახოთ. კარგი, მადლობ. დაურეკ მე. გამარჯობათ. კარგი მადლობა. ლევან კიბიძე ინფორციის ჟურნალისტი. საგებია. თუ შეიძლება გვაინტერესებს აქ ვინა ხართ, რას აკეთებთ, რატო ეს არის ბანაკი, იმისა პატრიოტული ბანაკი. პატრიოტული ბანაკი არის? ხო შეიძლება რომ შემოვიდეთ თუ არა? არ შეიძლება. რატომ არ შეიძლება? არ შეიძლება მე იმიტომ. აი დღეს მაგალითად თქვენ როგორც ხელმძღვანელს ამ ბანაკის ალბათ გაქვთ ინფორმაცია ბუნებრივია რამდენი დამსვენებელი ყავთ? ლევან, რამანებეთ არ მეთქი. სად არის პატრული ერთი არ მოდის? ველოდები და აბა არ მოდის და. რაზე არ მოდის ერთი? რა ვიცი მე. აგერ ველოდები ბატონო არ მიშვებთ და მინდა რომ მოვიდეს ერთი პატრული. მოვიდეს ბატონო, მოვიდეს ველოდები. ახლა უნდა ადგეთ და უნდა წაბრძანდეთ აქედან. რატომ? მივიდეთ მანქანაში და უნდა წაბრძანდეთ. რატომ უნდა წავიდე გიორგი? უბრალოდ პასუხი ხო უნდა მითხრა კონკრეტული. კაცი მაქა ხშირია იქნება ახლა. გვამე არ საჭმელი თუ წარმოიტანე. ვიც გაჩერდი. ქალი განიცურეს გამოვიდა. რათია? არა, იქ არის. სამხედრო მანქანა. ნუ ეს დაბრუნდები იმედით რომ არ მაინტერესებს გამოიწვევს და მემართებიან ჩვენს პოლიციის მანქანა რო ვარ, რომ ზემოთ არ მიდიოდი. ვის ვიტყვი, მოდი იაფ ერთად მიდივართ. უკაცრავად, სამჯერ გამოვიძახეთ პატრული, რატომ არ არის დახმარება? თუ შეიძლება კომენტარი რატომ კრავთ ხელს? კომენტარი გამიკეთეთ, სამჯერ გამოვიძახეთ დახმარება. თუ შეიძლება კომენტარი გამიკეთეთ, სამჯერ გამოვიძახეთ პატრული. ის გაწიე თუ არა დაგამტვრევ თავზე. უკაცრავად, სამჯერ დაურეკეთ საპატრულო პოლიციას და არავინ არ მიჩანს დახმარებაზე. როგორ მოგვმართეთ? ვის უნდა მივმართოთ? ბატონო, სამჯერ მივმართეთ და იქნებ დაგვეხმაროთ და პასუხი გაგვცეთ. გამარჯობა, ინფოცენტრის ჟურნალისტი თავდაცვის სამინისტროს მიმართეთ და ეგენი გაგიმარტავენ თქვენ მიმართეთ ასე. ანუ ჩვენ მივმართოთ თავდაცვის სამინისტროს და ისინი მოგცემენ ცნობას თქვენ შესახებ? დიახ. და შეიძლება რომ შემოვიდეთ თუ არა? არა, არ შეიძლება. არა გვაქვს უფლება? საფუძველზე არ მაქვს მე უფლება შემოვიდე ამ გავლებულ საზღვარს შიგნით. მაშინ მე გეტყვით რაც ახლა. მე ჩემი კანონები გაგვაჩნია, უბრალოდ ჩვენ ჩვენი კანონები გაგვაჩნია. რას ჩვენ რაც გვაქვს თქვენ კანონებში? ანუ იმაში რომ ჩვენ გვაქვს დავალებული რომ თქვენ აქ არ შემოხვიდეთ. ვისგან გაქვთ დავალებული? დანიშნულება გვაქვს მაგის. ანუ თქვენ დაგავალეს რომ არ მე ჩემს არ არის დავალები, უბრალოდ ჯარისკაცის მოვალეობა არის ის. ანუ თქვენ ხო თქვენი კანონები იცით? აქ არის სამხედრო მე ვერ გეტყვით. ბანაკი? აი ეს ბატონი რომელიც მის თევერს გაძლევს, იქნებ გამობრძანდეთ და ჩავწეროთ თუ შეიძლება. ძილზე არ მაქვს. ჩვენ ვერ გეტყვით ბატონო. კარგით, მაშინ მე შემოვალ, იმიტომ რომ ეს არ არის კერძო საკუთრება, ეს არის ჩვენ დავალებული გვაქვს. სამაჩინე არაფერი არ რა გაქვთ დავალებული? რა არის ეს? ესა? ხო. ეს არის სახელმწიფო საკუთრება, როგორც თქვენმა ხელმძღვანელმა ბატონო გიორგიმ გაგიმართა. შესაბამისად მე მაშინ გაგცემ თქვენ პასუხს. სახელმწიფო საკუთრებაში შესვლა ნებისმიერ მოქალაქეს, მათ შორის ჟურნალისტს აქვს უფლება. იმის უფლება რომ თქვენ მე აქ შემაჩეროთ არ შემომიშვათ, ამის უფლება თქვენ არ აქვთ. კანონები იმიტომ რომ თქვენ აქ წაგიკითხეთ, კარგად წერია. დიახ, ვიცი არღვევთ კანონს. მე როგორც ჟურნალისტს არ მაძლევთ უფლებას შემოსვლის და მუშაობის. მე როგორც ჯარისკაცს არ მაქვს უფლება შემომიშვათ. და ვინ მოგცათ ეს უფლება და რატომ არ გაქვთ უფლება ეს ხო არ არის საჯარისო ნაწილი აქ? მერიძე გამომტეხეს. ბოდიშს გიხდით. ეს ხომ არ არის სამხედრო ბაზა, რომ იქ შემოსვლა არ შეიძლებოდეს? ჩვენ მაგ ინფორმაციას ვერ გეტყვით, ეს არის სამხედრო ბაზა. ლაპარაკს ითხოვენ პასუხისმგებელს. არ გვაქვს უფლებაო ვთქვათ, მიმართოთ თავდაცვის სამინისტროს პრესსამსახურს. აი ეს ბატონი მიმბრძანდება თუ შეიძლება სახელი და გვარი გვითხრას? ვინ არის პრესსამსახურის ნომერი? პრესსამსახური ვინ არის არ ვიცი, მოგიტყვი ნომერი. პრესსამსახურის ნომერს ითხოვენ. თვითონ გაარკვიონ მათი პრობლემა არის. всё. მოკლედ და კონკრეტული პასუხი. მე მეტის თქმა არ შემიძლია არაფრის თქვენთვის. როგორც ხედავთ, უნდა გქონდეს ჯარისკაცს აი გვარიც, წოდებაც და ყველაფერი, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს. ხედავ მაგასაც. რაც კანონდარღვევაა. კანონდარღვევა ეს უკვე ჩვენი მეთაურები გადაწყვიტავენ ზემოთ ვინც არის. დღეს ჩვენ ვიყავით მოსული და ჩვენ აქ გაგვიმართა ბატონმა გიორგიმ, სამწუხაროდ გვარი არ მოგვახსენა, რომ ეს არის პატრიოტული ბანაკი. თუ პატრიოტული ბანაკია, ეს არის სამხედრო ბაზა და შეგიძლიათ მიმართოთ. ანუ ეს არის სამხედრო ბაზა. თავდაცვის სამინისტროს პრეს-სამსახურს. თქვენ სახელი და გვარი თუ შეიძლება? არ არის ეგ საჭირო, არ გებრძანდებოდეთ, მეტ ინფორმაციას ვერ მოგაწვდით. კარგით, მადლობთ. რასთან დაკავშირებით არის ამდენი მანქანა ამოსული? არ შეიძლება. რატომ არ შეიძლება შემოსვლა? ჩვენ გვაქვს უფლება რომ შიგნით შემოვიდეთ. შეიძლება. არ გაქვთ უფლება. ჩვენ გვაქვს შემოსვლის უფლება, ეს არ არის კერძო საკუთრება არ არის ეს. სამხედრო ნაწილი არის? სამხედრო ბაზა არის აქ? კომენტარი მაშინ. და გაგვიკეთეთ მაშინ კომენტარი. ეს ადგილი არის სამხედრო ბაზა? პასუხისმგებელ პირს მანქანა გააყენეთ, მანქანა უნდა შემოვიდეს. უკაცრავად, რა ჩამოიტანეს, მოიგოთ? თუ შეიძლება კომენტარი, რა ჩამოგიტანეს? უკაცრავად, რა ჩამოიტანეს? არ ვიცი, რასთან დაკავშირებით ჩამოვიდნენ, რა ხდება? მობილიზებაა გამოცხადებული? ვინ არიან თუ შეიძლება თქვენი სახელი და გვარი თუ შეიძლება. რა ჩამოიტანეს? არ ვიცი, არა. როგორ დაკეტავთ რა? გოროზია. გადაიღე ის მეორე მაგ. ნათი ეჩხან ესე გადაწვერი გზა შეგ შეიძლება.